სვანეთი, გურია, ყაზბეგი, თუშეთი, იმერეთი და რაჭა მთის დღეები 2023 დასრულდა. მთის ცხოვრება მოსახლეობის ყოველდღიურობა, ტრადიციული კერძების დეგუსტაცია და ადგილობრივი წესჩვეულებები. ფესტივალი, რომელიც 15 ივლისს გაიხსნა, უკვე მეორე წელია პრემიერ-მინისტრის ინიციატივით და მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით იმართება. ღონისძიებებს 6 მაღალმთიანმა რეგიონმა უმასპინძლა. მესტიაში ადგილობრივმა ანსამბლებმა სვანური სიმღერები შეასრულეს. მაყურებლის წინაშე წარსდგა ქართული ხმები. შემდეგ კი სცენა სუხიშვილების ნაციონალურმა ბალეტმა დაიკავა. მთის დღეები კოცონთან ტრადიციული შეკრებით დასრულდა, სადაც სტუმრებმა ადგილობრივი მთხრობელისგან სვანური ამბები და თქმულებები მოისმინეს. ამბანაზე სვანეთში შევასრულეთ სვანური ცეკვა და რა ვიცი, ძალიან სასიხარულოა და საამაყოა, რომ ასეთ ღონისძიებაზე გვიწევს მონაწილეობის მიღება, მით უმეტეს, რომ ხალხს ასე უყვარო და უმეტ პასუხისმგებლობას ვანიჭებს ეს ყველაფერი. ყოველი ამოსვლა სვანეთში არის ძალიან დიდი ემოცია. მთის დღეებმა გააერთიანა ადამიანების სიყვარულით, სითბოთი, მონატრებით, გარკვეული ნოსტალგიით და მიხარია, რომ ამდენ კომპონენტს აერთიანებდა საღამოც. ძალიან მრავალფეროვანი იყო პროგრამა და ასევე ძალიან მისასალმებელია, რომ სხვადასხვა თაობის ადამიანებმა მოიყარა თავი და ამ ყველაფერს აერთიანებდა მუსიკა და კვლავ ვიტყოდი, რომ სიყვარული. მთის დღეებს უმასპინძლა ბახმა, რომ მთელი დღის განმავლობაში სპეციალურად მოწყობილ ტერიტორიაზე მისულ სტუმრებს სხვადასხვა აქტივობაში შეეძლოთ მონაწილეობის მიღება და ტრადიციული კერძების დაგემოვნება. დღის ბოლოს გაიმართა კონცერტი. მაყურებლის წინაშე მუსიკალური ჯგუფები ბანი და რეგიონი წარდგნენ. საღამოს კოცონთან კი ტრიო აპრილიამ რამდენიმე სიმღერა შეასრულა. ძალიან კარგი, სუპერ, აი რასაც ქვია, ძალიან ბედნიერი ვარ მე დღევანდელი დღისთვის. ძალიან ბევრი დღეები იყოს ასეთი და ძალიან ლამაზია და გიждდები ბახმაროსთვის. ჩემთვის ბახმარო არის სიცოცხლე. იყო ძალიან ემოციებით სავსე. ყველა აქტივობა, რაც ჩავატარეთ, საკმაოდ იგრძნობოდა ხალხის აქტიური მონაწილეობა. ალბათ ამას ხალხი შეაფასებს კიდევ, მაგრამ უფრო წარმატებული და კარგი საღამო შედგა.